ჰოლივუდში სერიული მკვლელების თემა პოპულარულია, თუმცა იშვიათია ამ თემაზე გადაღებული კარგი ფილმი. კრავთა დუმილი საშინელებათა ჟანრის ამერიკულ კლასიკად მიიჩნევა და ის ტომ ჰარისის ამავე სახელწოდების ნოველის მიხედვით არის გადაღებული. ფილმში მთავარ როლებს ენტონი ჰოპკინსი და ჯოდი ფოსტერი ასრულებენ. ბრწყინვალედ განსახიერებული როლებისთვის კი ოსკარსაც გამოჰკრეს ხელი. საერთო ჯამში კრავთა დუმილი 5 ოქროს ქანდაკების მფლობელი გახდა. ფილმში მოთხრობილია რეალურ სერიულ მკვლელზე, ედ გეინზე, რომელიც ამერიკელ მკვლელებს შორის განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა. ის ატყაბებდა მსხვერპლს და სწორედ ამის გამო შეარქვეს ბუფალო ბილი. მიუხედავად იმისა, რომ მოვლენები ფილმში სწორედ ედ გეინის გარშემო ვითარდება, მთავარ როლში არანაკლები სისასტიკით გამორჩეული სერიული მკვლელი დოქტორი ჰანიბალ ლექტერია, რომელიც გამოძიებას ედ გეინის პოვნაში ეხმარება. გამოძიების ფედერალური ბიურო აგენტ კლარისა სტარლინგს ფსიქიატრის მეცნიერებათა დოქტორ ჰანიბალ ლექტერთან აგზავნის, რომელიც სასჯელს მკვლელობისა და კანიბალიზმისთვის იხდის. ის თანხმდება კლარის დახმარებაზე, თუმცა სანაცვლოდ სთხოვს, რომ აგენტმა პირადი ცხოვრებისა და მძიმე ბავშვების შესახებ უამბოს. დოქტორ ჰანიბალის პერსონაჟი ამერიკელი სერიული მკვლელების იმ ნაწილს წარმოადგენს, რომლებიც დიდი ინტელექტითა და განათლებით გამოირჩეოდნენ. მისი ინტელექტი, ლოგიკური აზროვნების უნარი და გამჭრიახობა გამომძიებელ კლარის გზას უჩვენებს მკვლელის პოვნაში. კრავთა დუმილში ჰანიბალის როლზე ჯეკ ნიკოლსონი, დასტინ ჰოფმანი და რობერტ დენირო განიხილებოდნენ, თუმცა საბოლოოდ არჩევანი ენტონი ჰოპკინსზე გაკეთდა. ჯოდი ფოსტერმა კი 2010 წელს ერთ-ერთ ჟურნალთან მიცემულ ინტერვიუში აღიარა, რომ კრავთა დუმილი მისი საყვარელი ფილმია. კრავთა დუმილის შემდეგ 2001 წელს ეკრანებზე გამოვიდა ფილმი ჰანიბალი. ფილმში მონაწილეობაზე ჯოდი ფოსტერმა უარი თქვა. ჰანიბალის როლს კი კვლავ ენტონი ჰოპკინსი ასრულებდა. მოგვიანებით მსახიობმა ერთ-ერთ ინტერვიუში აღიარა, რომ ის ამ გადაწყვეტილებას ნანობს და აღნიშნა: მე გავაკეთე ეს ერთხელ, შემდეგ კი შეცდომა დავუშვი და ის მეორედ და მესამედ გავიმეორე. კრავთა დუმილი გამოსვლის დღიდან მოექცა ყურადღების ცენტრში. მისი ბიუჯეტი მხოლოდ 19 მილიონი დოლარი იყო. მისმა შემოსავალმა კი 273 მილიონს მიაღწია და ჰორორის ჟანრში საუკეთესო ფილმად აღიარეს. 2015 წლიდან კი ფილმი ამერიკის ფილმების ეროვნულ ცენტრშია დაცული.